ჩამოთვალოთ ეს, იმიტომ რომ სამართლიანობა მოითხოვს. საქართველოს საგარეო პოლიტიკას ვერ წაუყენებ ვერც ერთ პრეტენზიას. გაეროში უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციას საქართველოს დელეგაცია აძლევს ხმას, რუსეთის გარიცხვას, რაც რუსეთისთვის საშინელებაა ევროპის საბჭოდან აძლევს ხმას. და კიდევ უფრო საშინელებას დიდი ბრიტანეთის ინიციატივას საერთაშორისო სასამართლოში ჰაგაში აწერ ხელს 32 სახელმწიფოს შორის, რომლებიც ითხოვენ რუსეთის წინააღმდეგ საქმის აღზრდას. ამ ფონზე, როდესაც მითუმეტე შეერთებული შტატების ელჩი წინა დღეს გამოდის და ამბობს, რომ ჩვენ საქართველოს ხელისუფლებასთან მუდმივ კონტაქტში ვიმყოფებით სანქციების საკითხზე. იმის მაგივრად, რომ ეს ფორმულირება გამოიმეორა, რომელიც ახლა შეერთებული შტატების ელჩი ტყუილად არ იტყოდა, ამბობ რაღაცას, რომელიც საერთოდ არაფერ შეარწერია. და ამის შემდეგ ზოგიერთი გაუგებარი პიროვნება იძახის, ალბათ რომ არ გავაღიზიანოთ. კაბატონებო და ბატონებო, დიდი ბოდიში მომიხდია რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სასამართლოში საქმის აღზრდასთან მიერთებას, ან ევროპის საბჭოდან გარიცხვას. უფრო დიდი გაღიზიანება მოყვება რუსეთისთვის, ვიდრე იმას, რომ ვიღაცა ქართველი ჩინოვნიკი მიუხედავად თავის თანამდებობისა კამერის წინ რაღაცას იტყვის.